მოგესალმებით. ამ ეტაპისთვის ცნობილია ორი ადამიანი, ვინც ფაზმინდის შუალედურ არჩევნებში აპირებს მონაწილეობას. თქვენი განაცხადი როგორია, რას აპირებთ, რატომ გადაწყვიტეთ პოლიტიკაში დაბრუნება? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის და გაცნობით, რომ მივიღე გადაწყვეტილება დავრუნდე პოლიტიკაში და კენჭი ვიყარო თაცმინდის საარჩევნო ოლქში მაჟორიტარ დეპუტატად დამოუკიდებელ კანდიდატად, მაგრამ არ ვაპირებ ვიყო ჩვეულებრივი დამოუკიდებელი კანდიდატი. ჩემი კენჭისხრის ამოცანა და პოლიტიკაში დაბრუნების ამოცანა არის ხელი შეუწყო კონსერვატიული, ეროვნული, ტრადიციულ ფასეულობებს დამყარებული, სოლიდური, არა რადიკალური, არამედ გაწონასწორებული ისეთი ძალის ფორმირება, რომელიც მოვადა ხელისუფლებაში, ასე ვთქვათ, შეცვლის ქართულ ოცნებას, რომლის პოლიტიკურმა ნაბიჯებმა, განსაკუთრებით ბოლო ერთი წლის განმავლობაში, ჩვენ დაგვანახა, რომ ისინი გაცნობიერებლად, გაუცნობიერებლად ქვეყანას იმ კურსით მიატარებენ, რომ ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში დაბრუნება რეალური ხდება. ეს არ არის უბრალო სიტყვები, ჩვენ ნახეთ წაგებული საპრეზიდენტო არჩევნების პირველი ტური და შემდეგ დიდი ძალისხმევით და მთელი საზოგადოების ძალისხმევით, ასე ვთქვათ, მეორე ტურში ვითარების გამოსწორება, მაგრამ დავინახეთ ერთი რამ, რომ ხელისუფლება, რომელმაც საჯაროდ განაცხადა, რომ მან გაიგო ხალხის გზავნილი, მიიღო ეს გზავნილი, სინამდვილეში ვერაფერიც ვერ გაიგო, აგრძელებს ზუსტად იმ კურსს, რამაც მიიყვანა იმ სავალალო შედეგებამდე, რაც ჩვენ ვიხილეთ კიდევ ერთხელ ამბობ საპრეზიდენტო არჩევნების პირველ ტურში. მოდი, ჩემ საქმეს, სულ ერთ წინადადებას ვიტყვი და პასუხებ გათვლა, რომ გიპასუხოთ. მე მინდა მოუწოდო იმ ხალხს, რომელიც ოცნების მიუღებლობის გამო და სამწუხაროდ ესეც დავინახე ნაციონალებისთვის ხმის მიცემა დაიწყო, ეს იყო ამ არჩევნების ყველაზე სამწუხარო შედეგი ჩემთვის. და ასევე ბუნებრივია იმ ხალხსაც, რომელიც ქართულ ოცნებას აძლევდა ხმას, იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობის დაბრუნება არ დაეშვა ხელისუფლებაში, დადგა დრო, რომ გავერთიანდეთ და შევქმნათ, არა მესამე, ძალიან ხშირად ამბობ, მესამე კი არა, ჩვენ უნდა შევქმნათ პირველი და სახელისუფლებო ძალა. ოღონდ პოლიტიკური ძალა არა, ასე ვთქვათ, ხელისუფლებაზე ორიენტირებული, როდესაც რომელსაც ჩვენ ხშირად ვხედავ და იგივეა ხო ქართული ოცნება, რომ ერთი და იგივე ხალხი იყო მოქალაქეთა კავშირში, მერე აღმოჩნდა ნაციონალურ მოძრაობაში, მერე ქართულ ოცნებაში. ჩვენი ამოცანა არის იდეოლოგიური, გამართული პოლიტიკური ძალის შექმნა, გაწონასწორებელი, სოლიდური პოლიტიკური ძალის შექმნა კონსერვატიულ ტრადიციულ ღირებულებებზე. იმ ხალხის გაერთიანება, რომლისთვისაც მიუღებელია როგორც ნაციონალური მოძრაობა, ისე ქართული ოცნება. მეგობრებო, დამთავრდა ის დრო, რომ ერთი ჯიბრით მეორეს ვაძლიოთ ხმა. გავერთიანდეთ და ჩვენ ავიღოთ პასუხისგებლობა ამ ქვეყანაზე. ჩვენ მოვიდეთ ხელისუფლებაში. ჩვენ გვინდა პირველი პოლიტიკური ძალის შექმნა და არა მესამის. მესამეობა დაგვილოცია სხვისთვის. ან თქვენ დიადოქტრიზაციაა? დიახ, დიახ. თქვენ ხო იყავთ მაგუნდის ნაცვლეთა საუბრობთ იმაზე, რომ თქვა ყველა სახელმწიფო ანას მოძობაშან. კი ბატონო. თქვენ მათემატიკური ისტორია იყავთ? კი ბატონო. და როდის წამოვედი თუ გახსოვთ? გახსოვთ? არა. არა, 2013 წელს. რატომ წამოვედი თუ გახსოვთ? ეგ რამდვილად არ გემახსოვროთ, იმიტომ რომ სამწუხაროდ ძალიან მოკლე მეხსიერების პოლიტიკა გვაქვს ჩვენ და მითუმეტეს ერთი დღის პიარია ხოლმე და მეორე დღეს ყველას ავიწყდება. 2013 წელს სასამართლომ ერთ-ერთი გალდების საქმეზე გაამართლა ბაჩუ ახალაი. ბუნდოვნად მაინც უნდა გახსოვდეთ ეს. ეს იყო ბოლო წვეთი, როდესაც მე მომივიდა message box-ი, იცით, ყველა პარტიას აქვს message box-ი, რომელშიც ურჩევენ, რომ აი ერთნაირი პოზიცია რო კონდეს, აი ეს არის პარტიის შეჯერებული პოზიცია, თუ ვინმე კითხავთ, message box-ში ეწერა ის, რასაც დღესაც ვისმენთ, აი ეს ცნობილი message-ები, რომ თურმე ბაჩუ ახალაის გამართლება, ეს არის სასამართლოს დამოუკიდებლობის ზეიმი. და ჩვენ ყავს იმდენად დამოუკიდებელი სასამართლო, რომ აგერ გამომართლებელი განაჩენი დადგა. ჩვენ ამ message დღეს ვისმენთ. ხშირად, ხო? ვისმენთ
ამასიც დღეს დაემატა, რომ ცუდ საქმეებს აკეთებდნენ და კარგი საქმეების კეთება დაიწყეს და მაშინ ეს მესიჯი არ იყო, იყო ესეთი მესიჯი, იყო ესეთი გადაწყვეტილება. ეს იყო ბიძინა ივანიშვილის პრემიერობის დროს, ეს იყო 2013 წლის ზაფხული. და მანამდე მე მქონდა არაერთი ასე თქვა დაპირისპირება გუნდის შიგნით, თუ გახსოვთ, ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი იყო კაზინოების აკრძალვის თემა, რომელიც წინა საარჩევნო დაპირება იყო ქართული ოცნების და მე ავსვი ეს საკითხი და კოალიციამ არ დაუჭირა მხარი, ღიად ბიძინა ივანიშვილი გამოვიდა და თავისივე ინიციირებული იდეა, ხო, იდეებს ხო ავტორები ყავს, ხო, ვიღაცას თავაზობს კოალიციას, ეს მისი იდეა იყო რომ ჩაგვეწერა პროგრამაში და როდესაც მე დავიწყე მისი იდეის განხორციელება, მისგან მივიღე საყვედური და წინააღმდეგობა, რომ ბიზნესზე დარტყმა არ შეიძლება. იყო სასამართლოების თემა, როდესაც შეხვდა პირველი მურუსიძე, ეხლა არ გაჩენილა და ჩინჩალაძე და ბრიტიშვილი. პირველი შეხვედრა ბიზინა ივანიშვილის იყო, თუ გახსოვთ, ბატონ კუბლაშვილთან, მაშინდელ სასამართლოს თავმჯდომარესთან, არ ვიცი გახსოვთ თუ არა, იყო ასეთი, როდესაც პირველად გაფორმდა ეს პაქტი და მორიგება და გარიგება ქართულ ოცნებასა და აი ამ სასამართლო კორპუს შორის, რომელიც იყო ერთგული ხმა და მონა მორჩილი ნაციონალური მოძრაობის. ეს ეხლა არ მომხდარა, ეს მაშინ მომხდა. ჩემი ამოცანა, მე მართალი გითხრათ, ველოდებოდი ამ სამთრის გადატანას, იმიტომ რომ ჩემ ჯანმრთელობის მდგომარეობა მოგეხსენებათ, ესე იგი სახარბიელო არ არის, შარშან ამ დროისთვის ზამთარმდე ცუდად აისახა და თვით ლოგინათ ვიყავი ჩავარდნილი და მართალი გითხრათ, მინდოდა არწმუნებულიყო, რომ ჯანმრთელობა შემიწყობს თუ არა ხელს ელემენტარულად აი გადაადგილების და რო დავწმუნდი, რომ ეს ზამთარი მეტნაკლებად მშვიდობიანად გადავატარე, ამიტომ მივიღე ეს გადაწყვეტილება. მაგრამ ჩემ მე ძალიან კარგად მესმის, რომ ასე ვთქვათ, სხვა ახალი ხალხი უნდა მოვიდეს პოლიტიკაში. მე გულისხმობ, მაგრამ ახალგაზრდები არიან აქ, რომელსაც მე მინდა სიტყვა გადავცე. ესენი არიან ახალგაზრდა კონსერვატორები, ის ხალხი, რომლებსაც შექმნეს გარკვეული ტალღა, გარკვეული მიმართულება, ჯერჯერობით ინტერნეტ და Facebook სივრცეში აქ არის ზურა მახარაძე, რომელიც ბლოგერი იყო, პოსტივიში მანამდეც გამოდიოდა, ეხლა ალტინფოში ეს ხალხი გაერთიანებული და ცნობილი, ალბათ ყველას გექნებათ გაგონილი, ბატონი შოთა მარტინენკო არის ანტილიბერალური კლუბის ლიდერი, რომლის მასალები ფართოდ ვრცელდება ინტერნეტ სივრცეში. და მე მინდა ამ ახალგაზრდებს გაუხსნა ასპარეზი პოლიტიკაში, ჩამოყალიბდეს ახალი პოლიტიკური ძალა კონსერვატიული ტრადიციული მიმართულების და ჩემი პოლიტიკური გამოცდილება და ცოდნა მოვახმარო ამ პოლიტიკური ძალის ფორმირებას და ეს არჩევნები გამოვიყენო ამისთვის. ჯერჯერობით ეს არის საზოგადოებრივი ორგანიზაცია, რომელსაც ჰქვია ალტერნატივა საქართველოსთვის და მე მინდა მათაც მოусმინოთ. კი ბატონო. იცით რა შეასახო, მთელი ჩემი ცხოვრება მიუხედავად გავრცელებული ხმებისა და იყო პერიოდი, როდესაც სამი ტელევიზია მუშაობდა იმ საზოგადოებისთვის, იმის დაწუნებას, მაგალითად ბიძინა ივანიშვილი მილიონი პირადად მე ჩამერიცხა, როდესაც გახსოვთ, ხო? შემონახული გაქვს ეს მილიონი? და როგორ მექნება შემონახული, როდესაც ჩემთვის არჩა ორიცხა და ეს იყო 4 პარტიას ჩაერიცხა მილიონი, რომელიც გამოყენებული იქნა ქართული ოცნების საარჩევნო კამპანიისთვის და ეს ყველამ შესანიშნავად იცის, მაგრამ მაშინ ესე იქნა გაშიფებული. ჩემი პრობლემა ყოველთვის იყო ფინანსების არ ქონა, იმიტომ რომ მე არავარ ბიზნესმენი, მე არავარ მეწარმე, ეს ნიჭი არ მომსაგებთვა, ყველას გავუმარჯოს, ვისაც ეს ნიჭი აქვს, მე არ მაქვს ეს ნიჭი. ხშირად კი არა, მთელი ცხოვრების მანძილზე მე ვიცავ ტრადიციულ ღირებულებებს და იმავდროულად ვიცავ გაჭირებული ღარიბი ადამიანების ინტერესებს. ანუ ვარ მემარცხენე ტრადიციონალისტი, ასე ვთქვათ. აქედან გამომდინარე, მსხვილი ბიზნესი და ის მონოპოლიური ბიზნესი, მით უმეტეს, რომელიც არსებობს საქართველოში, ბუნებრივია, ჩემს კამპანიას არ დააფინანსებს და მე ძალიან კარგად მესმის. მაგრამ მე გამოვდივარ
მაპატიეთ, ეხლა მე კულ მე არავარ კულუარული პოლიტიკოსი, რომ წავიდე ვინმეს მოურიგდე სადღაც დახურულ კარს მიღმა, მივცე რაღაცის გარანტიები და შემდეგ, ასე ვთქვათ, იმის შემდეგ, რაც დავიბერებ ამ ხარდაჭერას, გამოვიდე და მე გამოდიარ ღიად და საჯაროდ. მიმაჩნია, არის ძალიან სერიოზული საფრთხე. და მე უკიდურესი აუცილებლის გომარეობის განცდა მაქვს და აუცილებელი მოგერიების, იმიტომ რომ ჩემთვის მაგათად სიკვდილ სიცოცხლის საკითხია ნაციონალური მოძრაობის დაბრუნება, ხელს ახო არ არის საჭირო ახსნა რატომ, ხო? და ვხედავ რომ ქართული ოცნებას საქმე მიყავს იქითკენ თავისი უგუნური ნაბიჯებით თუ გამიზნულად თუ არ ვიცი რატომ და უკვე აღარ მაინტერესებს რატომ დაწყებული ეს ნარკოლეგალიზაციის პოლიტიკით აგრძელებული ეს ასე ვთქვათ ტრადიციული ოჯახის, ეკლესიის, ტრადიციული ღირებულებების წინააღმდეგ ბრძოლის კამპანიით. მე ხანდახან მექნება შთაბეჭდილება, რომ ნაციონალური მოძრაობის ლიბერალური ფრთა ევროპული საქართველო კი არა, ქართული ოცნებაა. რა თქმა უნდა, რომიდან ჩაერთო თვითონ ამ საარჩევნო პროცესში, რომის შეიძლება როგორც კი კანონის თანახმად არჩევნები უნდა ჩატარდეს მაისში, რომელ მაისს ეს ამას განსაზღვრავს ცენტრალური საარჩევნო კომისია, აქედან გამომდინარე მარტის რომელიღაც დღეს არჩევნები უნდა დაინიშნოს ორი თვით ადრე არჩევნების დღემდე, მარტის რომელიღაც დღეს საარჩევნო კომისია ცენტრალური შეიკრიბება და გამოაცხადებს არჩევნების თარიღს კონკრეტულად რომელ მაისს ჩატარდება არჩევნები. ამის შემდეგ ამ მანამდე ჩვენ მოსამზადებელი სამუშაოები, რასაც ქვია ოფისის მოძებნა, რასაც ქვია მხარდაჭერების მოძებნა და წინას არ იმიტომ ვაკეთებ თებერვალში ამ განცხადებას, რომ მარტში არ უნდა დაიწყოს ამის ძიება, იმიტომ რომ იქ პროცედურებია ჩასატარებელი, ხელმოწერებია მოსაგრე, გარკვეული რაოდენობის ხათაშორის, ეგეც ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ უნდა დაადგინოს დამოუკიდებელ კანდიდატს, რამდენი იმ ოლქში მცხოვრები აღმოჩენილი ხარდაჭერა და დასჭირდება წინასწარი ხელმოწერა რომ დარეგისტრირდეს კანდიდატად, მაგრამ ამისთვის უნდა იყოს მზად გუნდი. გარდა ამისა, ამ გუნდის მონახაზი არსებობს, მე ვარ ბედნიერი რომ ეს ხალხი გავიცანი და ჩემს უმცროს მეგობრებად მივიჩნე, იმიტომ რომ მე მთელი ცხოვრება ამაზე ოცნებობ ყოლო და იდეური თანამოაზრები. სამწუხაროდ ჩვენთან პოლიტიკური პარტიები არ იქნება იდეური მოსაზრებები. კი, მე მიმაჩნია რომ ჩვენ გვაქვს გამარჯვების სერიოზული შანსი. მე არ ვაპირებ, მე მოვისმინე სხვა კანდიდატებისგან, რომ მიმართვა რომ არ დაასახელოთ კანდიდატს. ეს არჩევნები არ არის, ეს არის გენერალური ძალების დათვალიერება 2020 წლის არჩევნებამდე. ამიტომ ჩვენი ამოცანა არის ამ ძალის წარმოჩენა. მე არ ვაპირებ არავის თხოვო რომ კანდიდატურა არ დააყენო. ვისაც უს დააყენოს კანდიდატურა, მე მზად ვარ კონდეს დებატები ნებისმიერ კანდიდატთან და მე არ ვაპირებ საერთაშორისო პიროვნულ დებატებს. მე არ ვაპირებ იმის მტკიცებას, რომ ვიღაცას პიროვნულად ჯობი ვარ და ასე ვთქვათ, მას აქვს პიროვნული ნაკლი და მე მაქვს პიროვნული ღირსება. მე ვაპირებ იდეოლოგიურ დებატებს. ჩვენს გუნდს აქვს საკუთარი მოსაზრებები ქვეყნის განვითარებაზე, საშინაო პოლიტიკაზე, ეკონომიკაზე, ჯანდაცვის პოლიტიკაზე, საგარეო პოლიტიკაზე. ყველა ამ მიმართულებით მზად ვარ. შევიდე დებატებში და გამოვიყენო ეს საარჩევნო კამპანია იმ იდეების საზოგადოების გასაცნობად, რა იდეებმაც უნდა გამოიმარჯოს 2020 წლის არჩევნებში. მე თაწმინდელებს უბრალოდ მინდა მოუწოდო, რომ ეს არ არის ჩვეულებრივი არჩევნები და ეს არ არის ერთი კაცის არჩევნები. ამ არჩევნებში შეუძლია ქვეყნის პოლიტიკაზე გავლენის მოხდენა. ვინ გამოიმარჯვებს ამ არჩევნებში და ვინ რა შედეგს აჩვენებს, ამას შეუძლია გავლენის მოხდენა დღევანდელ, აი მაგალითად დღეს მიდის პროცესი ქართული ოცნების შიგნით, როდესაც ძველი თაობის ოცნებელები, ასე ვთქვათ, სასამართლო ხელისუფლების მიმართ გარკვეული პოზიციით უპირისპირდებიან ახალ მეოცნებებს, ხო? ამ არჩევნების შედეგები ძალიან მნიშვნელოვანი ამდავის გადასაწყვეტად. ჩვენ ხედავთ, რომ ბიძინა ივანიშვილი რაღაცა დგას და უყურებს, რომ თავის პოზიციას ღიად საჯაროდ არაფიქსირებს და გარკვეულ მოვლენებს აკვირდება. რომელი პოზიცია გამოიმარჯვებს? ბევრწილად არჩევნებს ამაზე გავლენის მოხდენა შეუძლია. იმიტომ რომ თუ გამოიმარჯვა იმ მართულებამ, რომ სასამართლო ხელისუფლება შესაძლებელია, თუ გამოიმარჯვა იმ მართულებამ, რომელზეც მე საუბრობდი 2012-2013 წლებში,
და ის თუნდაც საკონსტიტუციო სასამართლოს გაუქმებით გრანდიოზული დიდი სასამართლო რეფორმის წამოყენების იდეა 2012 წლის ოქტომბერში ვთქვიმე. და თუ ეს იდეა გამოიმარჯვებს, ეს გავლენას მოახდენს კონკრეტულ გადაწყვეტილებებზე და ის მერყევი წევრები და თვითონ ბიძინა ივანიშვილიც, რომელიც არ აფიქსირებს ღიას, იძულებული იქნება ანგარიში გაუწიოს საზოგადოების საწ, რომელიც გამოიხატება მთაწმინდის არჩევნებში. ესე რომ მთაწმინდელებს მინდა უთხრა, ეს არ არის ის ასე ისეთი არჩევნები, ხო, შუალედურ არჩევნებს მოგეხსენება, დიდი აქტივობა არ ახასიათებს, იმიტომ რომ აი მართლაც რა უნდა შეცვალოს, ხო, ერთი წელია დარჩენილი, წელიწადნახევარი ძირითად არჩევნებია და რა უნდა შეცვალოს ერთმა კანდიდატმა. შეუძლია შეცვალოს, განსაზღვროს ტენდენცია და ამ ტენდენციის განსაზღვრამ ხალხის ხარდაჭერა რა ტენდენციისკენ არის. ამან შეიძლება ძალიან ბევრი რამ შეცვალოს მოქმედ პოლიტიკაში ჯერ კიდევ არჩევნებამდე. ესე რომ ეს ხელწამოსაკრავი არჩევნები არ არის. მე კონკურენციის არ მეშინია, მივესალმები ჯანსაღ საქმიან დებატებს, არ ვაპირებ იმ განხილვაში შესვლა, რომ რითი მჯობია სხვა, რითი მჯობივარ მე, მაგრამ გულწრფელად გეტყვი და არც ამ დებატებს არ გავურბივარ, ისე არ გამიგოთ, რომ თუ ვინმე სურს პიროვნული დებატები, არც ეგ არ არის პრობლემა. ზოგადად იდეა იმ საზოგადოებრივი მოძრაობის და იმ ინიციატივის, რაც ეხა ვაკეთებთ, არის ძალიან მარტივი. არჩევანი მიშასა და ბიძინას შორის, არჩევანი ქოცებსა და ნაცებს შორის ფუნდამენტურად არასწორია, იმიტომ რომ ამ ქვეყნის მთავარი და ძირითადი პრობლემა არის ის ლიბერალური იდეოლოგია, რომელსაც ნაცები უხეშად და ქართული ოცნება რბილად, მაგრამ გეგმაზომიერად ორივე ატარებს და ამ ქვეყანაში მიდის ის პროცესები, რომელიც ამ ქვეყნის კონსერვატიული უმრავლესობის ინტერესებსა და ღირებულებით, ასე ვთქვათ, ვერტიკალს ეწინააღმდეგება. აქედან გამომდინარე, ეს არჩევანი, რომ თუ ნაცები არ გინდათ, მაშინ ქოცები და თუ ქართული ოცნება არ გინდათ, მაშინ ნაციონალური მოძრაობა, თავის თავში არის მანკიერი. ამისი გადალახვა უნდა მოხდეს ალტერნატიული კონსერვატიულ ღირებულებზე დაფუძნებული ძალიდან გამომდინარე, იმიტომ რომ საქართველოში ყველა პოლიტიკური პარტია იქნება პიროვნების გარშემო. ანუ ქართული ოცნება ფორმირებულია ბიზინა ივანიშვილის პიროვნების გარშემო და არა რაღაცა ღირებულებითი ბირთვის გარშემო და ნაციონალური მოძრაობას ფორმირებულია მიხეილ სააკაშვილის პიროვნების გარშემო. ჩვენ არ ვაკეთებთ ძალას, რომელიც ფორმირებულია კობა დავითაშვილის პიროვნების გარშემო. ჩვენ ვაკეთებთ იდეოლოგიურ ძალას, რომლის ამოცანაც იქნება საქართველოში კონსერვატიული, ართმადებლური, ტრადიციული ქართული ღირებულებების პარტიის შექმნა, რომელიც გამოხატავს საქართველოს მოსახლეობის უდიდესი ნაწილის ინტერესებს, რომლებიც დღეს არის ბიჭკმარლური მეათე ადგილზე გადაწეული და ითვლება, რომ ესენი ხო მაინც ბნელები არიან, ეს არის ძველი თაობა, ჩვენ ძველი თაობა არაოდ. ჩვენ ვართ ახალი თაობა, რომლებიც იზიარებენ იმ წარსულის გამოცდილებას, იმ წარსულის ღირებულებებს, რომლებიც ჩვენი აზრით არის მუდმივი, აბსოლუტური და ამის დაცვა ყოველთვის და ყველგან საჭიროა. და ეს ტექსტი, რომ ეხა ხო 21 საუკუნე არის იდიოტიზმი. საქართველო აქ რომ არსებობს, ზუსტად ამ ფუნდამენტური ღირებულებებიდან გამომდინარე არის შესაძლებელი. არ იქნება კონსერვატიული, ტრადიციული ღირებულებები საქართველო ამ ტერიტორიაზე არ იარსებებს. ეს არის ჩვენი პოზიცია. იმ პირობებში, როცა დღეს საქართველოს შექმნილია ვითარება, სადაც ორი ლიბერალური ძალა, ერთი ქართული ოცნება, რომელიც დიდწილად უცხოეთიდან ლიბერალური ელიტის კარნახით იმართება და მისი ხელისუფლება და ძალაუფლება დგას საზოგადოების იმით შეშინებით, რომ მეორე უფრო ხისტი ლიბერალური ძალა შეიძლება დაბრუნდეს და თუ ეს არ გვინდა უნდა ავირჩიოთ ისევ ეს პარტია, ანუ ამ ერთპარტიული ერთგვარი მინი ლიბერალური დიქტატურის გადასალახად საჭიროა კონსერვატიული, ეროვნული კონსერვატიული ძალის ფორმირება და სწორედ ამგვარი ძალის ფორმირების იდეა ჩვენთვის ამ არჩევნებში მონაწილეობა და კობა დავითაშვილის ხარდაჭერა. ჩვენ ამ არჩევნებს განვიხილავთ არა უბრალოდ ამ კონკრეტულ შემთხვევაში გამარჯვების, როგორც ამ კონკრეტულ შემთხვევაში გამარჯვების ამოცანა, და არამედ ჩვენი იდეაა, რომ მოხდეს რაღაც ერთი დიდი ეროვნულ კონსერვატიული ძალის ფორმირება, რომელიც იქნება კონსერვატიული უმრავლესობის ხმის გამომხატველი პარლამენტში და საზოგადოებაში.